გარდაცვლილი ბადრი ტაბიძის დედამ პრეზიდენტის რეზიდენციაში მიხეილ სააკაშვილის სახელზე განცხადება დაწერა და მასთან შეხვედრა მოითხოვა. ქეთო გადელიას თქმით, რამდენიმე საათიანი ლოდინის შემდეგ მასთან ადმინისტრაციის თანამშრომელი მივიდა და განცხადების დაწერა შესთავაზა. თუმცა არასამუშაო დღეების გამო სავარაუდოდ გადელიას მიმართვას ორ შაბათს განიხილავენ. გარდაცვლილის დედა ამბობს, რომ რეზიდენციასთან იმ დრომდე დარჩება, სანამ პრეზიდენტი პირადად არ მიიღებს. შევედის შიგნით და მითხეს, რომ განცხადება დავწერეთ, რომ როგორ მოხდა, რა მოხდა, რა მიზნით, ვიზე ხარ უკმაყოფილი, რა გიჭირს, ისა ყველაფერი კონკრეტულად დამაწერინეს განცხადება და მე ბოლოში დავწერე, რომ მე მაინც არ მივდივარ არცად ორ შაბათს, თუ მიმიღებს, მიმიღებს, თუ არ მიმიღებს, ნახავთ მეთქი და მე იმას ველოდები, რომ ორ შაბათს ალბათ მიმიღებს პრეზიდენტი.